არსებული ზღვარი ხელოვნების ნიმუშებსა და ინტერიერის დიზაინს შორის დაარღვიეს. გალერეებიდან, საგამოფენო სივრცეებიდან და მუზეუმებიდან გარეთ გამოვიდნენ და მიზნად დამთვალიერებლისთვის ინტერიერის ახლებურად აღქმა დაისახეს. ოპერა დიზაინისა და გალა-გალერეას ერთობლივ პროექტს At Home მურთაზ შველიძე შეუერთდა. პერსონალური გამოფენა ყველაზე არასტანდარტულ და შინაურულ გარემოში იმისთვის, რომ საზოგადოება დააფიქრონ. ნამუშევრების ადგილი მხოლოდ საგამოფენო სივრცეში კი არა, თითოეული ჩვენგანის სახლშია. ეს არის ნამუშევრები, რომლებიც, ანუ ხელოვნების ნიმუშები, როგორც ვიცით, იფინება მუზეუმში, იფინება გალერეებში და იქ სადღაც აღიქმება განყენებულად და როგორია იგი შინაურ გარემოში, ანუ სახლში. და აი სწორედ სახლი არის ის გარემო, ამ შემთხვევაში ოპერა დიზაინის სივრცე, რომელშიც წარმოდგენილია დღეს მურთაზ შველიძის ნამუშევრები. იტაცებს ფერწერა, გრაფიკა და ინსტალაციები, ქმნის სერიებს ფოტოებითა და კინოკადრებით. თუმცა სახლისთვის ბოლო პერიოდის მრავალფეროვანი თემატიკიდან სხვადასხვა ტექნიკაში შესრულებული 10-მდე ნამუშევარი შეარჩია. მუშაობა დავიწყე წინა წლის შემოდგომაზე და ეხლა ნუ დავამთავრე. თემატიკა არის ნუ პატარა ტილოებია რაღაც ურბანული პეიზაჟების ციკლი, ზეთხედები, უფრო სპორტულ არქიტექტურას ეხება, სპორტულ თემატიკას ეხება, დიდ ტილოებზე არის უფრო, ანუ ქალის და კაცის რომანტიზმს ეხება. გალა-გალერეასა და ოპერა დიზაინის ერთობლივი პროექტის ფარგლებში ერთი წლის განმავლობაში პერიოდულად სხვადასხვა მხატვრების პერსონალური გამოფენები გაიმართება. მანამდე კი მურთაზ შველიძის ნამუშევრები სახლში ერთი თვის განმავლობაში დაგელოდებათ.